გამარჯობა მეგობრებო. ქრისტე აღდგა. კვდეთით აღდგომილმა ქრისტემან ჭეშმარიტმა ღმერთმან ჩვენმან დაალოცოს და გაამთლიანოს საქართველო, გილოცა მთელ საქართველოს. უფალმა ინებოს რომ ამ წინვალე დღეებში, აღდგომის ვიდეოში ხვალიდან ჩვენ უკეთესი საქართველოსთვის გვეღვაწოს და გვეშრომოს. Magram, როგორ ვიცით, მარტო საუბარი იმისთვის, რომ უკეთესი საქართველო ჰქონდეს, საუბარი არ არის. Ამიტომაც დღეს კვირაცხოვლობა, დღეს შეგეწიოთ კვირაცხოვლობის მადლი, შევწუხდით და გადავწყვიტეთ თქვენ მოგიყვეთ ის გარემოებები, ეს არის გადაცემა სახალხო სასამართლო, მე ამ გადაცემის ავტორი სურაბ ჯორბენაძე ვარ და დღეს კვირაცხოვლობა დღეს გადავწყვიტეთ რომ მოგიყვეთ ის გარემოებები, რომელიც უკავშირდება სასამართლოს სისტემაში არსებულ ძალიან ძიმე მდგომარეობას და იმას, რაც ბოლო სამი კვირის განმავლობაში ქვეყანაში ხდება სასამართლოსთან დაკავშირებით, პრაქტიკულად დუღს სასამართლო სისტემა და ამ დუღილს ქართველები ლუდისა და ხორბლის მომყვანი ხალხი ვართ და ლუდში რა ხარშავენ ქართველები, ლუდის ხარშვა ახასიათებს ზემოდან ქაფის მოდება და სასამართლო კლანის დუღილმა მიაღწია იმ დონეს, რომ უკვე ქაფი მოიდო და კარგი ლუდი რო გამოვიდეს, აუცილებელია რომ ქაფი მოიხადოს და ჩვენ ახლა ავდგებით და ქაფს მოვხდით ამ სასამართლოს. როგორ მოხდით ქაფს? როდესაც უვალგისია ქაფი, ის უნდა მოხადო და გადაასხა, ანუ უნდა გადაღვა. ამისათვის საჭიროა რომ სასამართლო ამხილოთ. ჩვენ ამ დღეს მეშვიდე გადაცემა არის ამ შვიდი გადაცემის განმავლობაში, აი ზედმიწევნითი სიზუსტით გიყვებით ყველაფერს, თუ როგორ შექმნა სასამართლო კლანი მიხეილ სააკაშვილმა, ზურაბ ადეიშვილმა, კონსტანტინე კულაშვილმა, ზაზა მეიშვილმა, პატრიცემმა ჩემმა ძმა მომარ ჯორბენაძემ, ლევან მურუსიძემ, მიხეილ ჩინჩალაძემ და ასე შემდეგ და მე დღეს გადავწყვიტე რომ გადაცემის ბოლოს კიდევ ერთხელ წაგიკითხოთ სასამართლო კლანის აქტიური წევრები, რომლებიც არიან უშუალოდ კლანის წევრები, მაგრამ მანამ სანამ ხელახლა გავიმეორებდი სასამართლო პლანის შესახებ მთელ ინფორმაციას, მანამ მოგახსენებთ რეალურად რა ხდებოდა ბოლო სამი კვირის განმავლობაში საქართველოში. მოგახსენებათ, რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა ამერიკაში შესვლა აუკრძალა ერთ ყოფილ და სამ მოქმედ მოსამართლეს. ის ყოფილი მოსამართლე ვალერი ცერცვაძე ყოფილი სიტყვიერად არის, თორემ სინამდვილეში სასამართლო კლანის საკითხების დალაგებას რეალურად ვალერი ცერცვაძე დღესაც მონაწილეობს. ამას უშუალო ამის მოწმედა თვითმხილველი კაცი გიყვებით, რომელიც სასამართლო კლანთან ახლოს, უშუალოდ კლანის წევრებთან ახლოს ვიჯექი მთელი 15 წლის განმავლობაში. ჩემ ხელში გაიზარდნენ ეს ხალხი, მათი გამზდელი და მასწავლებელი ჩემი ოჯახის წევრია ბატონი ომარ ჯორბენაძე. ისინი ზუსტად ისე აზროვნებენ, როგორც ასწავლა ომარ ჯორბენაძემ, ზუსტად იმას აკეთებენ, რაც ასწავლა და მათი აი ხე ნაყოფით იცნობაო, ნათქვამია, მათი გამზდელი და მასწავლებელი ქრისტეს მორწმუნე არასდროს ყოფილა და არც არცეთ მათგანს არ სწამს ქრისტე ღმერთი. იმიტომ რომ ქრისტე ღმერთის მორწმუნე ხალხი იმს აზიზღრობებს, რაც სამართლეებს აქვთ წინა 9 წლის განმავლობაში 2012 წლამდე ჩადენილი, იმ საზიზღრობებს ქრისტე ღმერთის მორწმუნე კაცი არ ჩაიდენდა და თუ ჩაიდენდა, შემდეგ იმის ვაჟკაცობაც ეყოფოდა, რომ საჯაროდ მოინანიებდა ამას, კაცურად გადადგებოდა და ღირსეულად იტყოდა, რომ მე ვარ დამნაშავე და მაპატიეთ ხალხო, შემინდეთ. ამიტომაც მიმაჩნია, რომ ისინი არიან ნეოსოციალისტები, მე ვთქვი რომ ისინი ხუნმეიბინები არიან, ნეოკომკავშირლები არიან და ვინაიდან ისინი ხუნმეიბინები არიან და ნეოკომკავშირლები არიან, მათთვის არ არსებობს რაიმე წმინდა, რაიმე ღირებული,
რაიმე ამაღლებული. Მათთვის არსებობს ქვემური აზრები, ანუ ქვემური ტექსტები, რაც გამომდინარეობს მათი კეთილდღეობით, მათი კომფორტით, მაღალი ხელფასით, კარიერით და დიდი ფულით. Მაგრამ ისინი ასეთები არ იყვნენ მანამ სანამ გაძლიერდებოდნენ. Da, vin gazliera isini da vin misahel se uhebluba, sam tuharot, chuen ma moqvanilma, da machori se erteti metsva, kartuli otsnebis damfuznebeli 2015 cels, 11 cels tavi iqo 21-shi kartuli otsnebis damfuznebis, erteti damfuznebeli metsva. Da ushualot rodesats kartuli otsneba fuzdeboda, mem jeroda rom samartlianoba aqteboda. Imistvis davde tavi da imistvis gavimete sakutari tavi mosaklavat damdebda spetsamsakhurebi mteli 2 kvilis ganmalobashi imistvis gavimete tavi rom samartlianoba aghdgeniliqo da saidan iqeboda samartlianobis aghdgena am virtkhebis dashit samartlianobis aghdgena unda daqebuliqo am virtkhebis dashit da vinaidan kartulma otsneba mesar gaaketa akande შინაგანად ვიცოდი რისთვისაც არ გააკეთა. Ანუ რა მიზეზით არ გააკეთა. ახლა მტკიცებულებით ვიცი რატომ არ გააკეთა. Და მოგიყვებით რა ხდება. Აი რამდენიმე დღის უკან პარლამენტში ეგრეთ წოდებული საგამოძიებო კომისიის შექმნის სამი კეთის ხდა რომ ჩააბდო ქართულ მოოცნებამ რეალურად გამოჩნდა რომ კობახიძე გამოვიდა თავისი 20-წუთიანი გამოთქმით და აღიარა რეალურად რა მოხდა 2013 წელს. ვისაც ჩემი აღზერად უყურეთ კობახიძის გამოშვას პარლამენტის ტრიბუნიდან და კობახიძემ თქვა ასეთი რამე. 2013 წელსო ჩვენ გვქონდა ორი არჩევანიო. ან დაგვესაჯა ეს სასამართლოს და პროკურატურის ხალხიო და თავიდან დაგვეკომპლექტებინა მთლიანად სისტემაო, რასაცო ყურეთ რა სამოს კობახიძე, რასაც აშკარად ეწინააღმდეგებოდაო ამერიკის საელჩო, ევროკავშირის საელჩო, არასამთავრობო ორგანიზაციებიო და საერთაშორისო ექსპერტებიო. ამასო აშკარად ეწინააღმდეგებოდაო. Და ჰქონდაო მეორე ვარიანტიო, დაგვეტოვებინა ესენიო და გვეზრუნაო რომ ისინი ხელშეუხებლები ყოფილიყვნენ. Ანუ რეალურად კობახიძემ აღიარა რომ სასამართლო კლანს გაურიგდა ქართული ოცნება 2013 წელს და მე ახლა მოგახსენებთ იმას რაც უშუალოდ ვიცი ქართული ოცნება რომ მოვიდა ხელისუფლებაში შიშით კანკალებდა რევან მურუსიძე შიშით კანკალებდა სასამართლო კლანის ხალხი ჩინჩალაძე ევროპაში იყო გერმანიიდან ჩამოიყვანეს კაცო გადააგოცვეთ ნახეთ 2012 წლის არჩევნების მერე ჩინჩალაძე გერმანიაში გაფრინდა ადეიშვილთან ერთად ადეიშვილი პირველად რო გაფრინდა საქართველოსთან მეორე დღეს ჩინჩალაძე გაფრინდა გადაამოწმეთ ჩინჩალაძე გერმანიაში იყო და არ ჩამოდიოდა მანამ სამანამ აქედან არ უთხრეს რომ სიტუაცია დავალაგეთ და ჩამოდიო სხვათაშორის ვაჟკაცი გამოდგა ცელცვაძე ცელცვაძე არ გაქცეულა ცელცვაძე საქართველოში იყო საქართველოში დარჩა და ელოდებოდა როდის მიადგებოდნენ ასევე ელოდებოდა ლევან მურუსიძე რომ მიადგებოდნენ და საჯარო თანხმდა რომ შეო დათავრებულია ჩემი საქმე მომაკითხავენი და ამას მე გარედან კი არ გეუბნებით ამას გეუბნებით ლევან მურუსიძე ჩემი ძმის თანაშემწე იყო ჩემმა ძმა დაანიშნა მოსამართლედ ადეიშვილს იმის გამო დანიშნეს ლევან მურუსიძე მოსამართლედ რომ უნდა გაეპრავებინა შენ ხარ ჩემი ბატონი გირგულიანის საქმე და გირგულიანის საქმე გააპრავა ლევან მურუსიძემ მე უზენეს სასამართლოში გადაიყვანეს იმის გამო რომ მოლაშვილის საქმე უნდა გაეპრავებინა და თქვენ ახლა გობრუნდებით და მეუბნებით რომ სასამართლოში კრანი არ არის დააკვირდით უშუალოდ ბიოგრაფიებს დააკვირდით კაცო ვინ რატომ არის დანიშნული და ვინ რატომ არის დაწინაურებული 2005 წელს მურუსიძე რომ მოსამართლედ დანიშნეს საქალაქო სასამართლოში ასრულებდა და იმას დავალებებს დანიშნეს იმის გამო რომ მიხეილ ჩინჩალაძესთან ერთად უშაობდა პროკურორად დანიშნეს იმის გამო რომ ჩემი ძმა იყო მასთან იუსტიციის საბჭოს წევრი ლევან მურუსიძის დამნიშნველი არის ჩემი ძმა ომარ ჯობენაძე იმიტომ რომ იუსტიციის საბჭოს წევრი იყო ვინ იყო იუსტიციის საბჭოს წევრი ჩემი ძმა ისა ნიკა გვარამია რა თქმა უნდა ნაციონალების მთავარი გაправებელი კონსტანტინე გუბლაშვილი რა თქმა უნდა მთავარი მამალი ნაციონალი ვალერი ცერცვაძე რომელიც
ასე იყო გადაკიდებული ჩემძმასთან და გურუშიძესთან იმიტომ რომ სასტავი იყო ერთი და მიხეილ ჩინჩალაძე რომელიც მათი დამკვრელი იყო ადეიშვილთან იმიტომ რომ ადეიშვილის პირდაპირი ხაზი გადიოდა ჩინჩალაძეზე და გურუშიძეზე ჩინჩალაძისა და გურუშიძის მეშვეობით და უშუალოდ ჩემძმის მეშვეობით იმართებოდა სასამართლო საქართველოში სააპელაციო სასამართლოში კიდევ ერთხელ გავიმეორებ ვერ ნახავდი ისეთ დღეს რომ დღეში 50 მოსამართლე მინიმუმ არ შემოსულიყო და არ ეკითხა ომარჯორბენაძისთვის ესა და ეს გადაწყვეტილება როგორ მივიღო არ არსებობს სასამართლოში პლანი აბა რატო ეკითხებოდნენ კაცო თუ ობიექტურები იყვნენ და ისინი თუ მართლა მათ გამოხონდათ გადაწყვეტილებები ღამის 3 საათამდე ჩემისთვის კაბინეტში რატო იწერებოდა სხვა მოსამართლეების განაჩენები და სხვა მოსამართლეების გამოსაცხადებელი რაღაცები ეს არის ობიექტურობა, ისინი იყვნენ მონები. მაშინ მონები იყვნენ. და მაშინ მან ამ მონებს, რომელსაც ახლა თქვენ ობიექტურ მოსამართლეებს ეძახით კათოლიციზმ, მაშინ ამ მონებს მართავდა ადეიშვილი, მართავდა კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი და იმართებოდა ჩინჩალაძისა და ცერცვაძის ხელით. და მათ შორის ჩემისთვის ხელით, აბა ვინმეს გაებედა და მიიღო ისეთი გადაწყვეტილება, რაც ომარჯორბენაძეს არ მოეწონებოდა, თავზე დაგახევდა. თქვენ შეიძლება თვითონ თავზე დაგახევდა. რომელი გადაწყვეტილება არის თქვენი დაწერილი ბატონო მურუშიძე 2005-6 წლებში ან 2007 წელს რომელი გადაწყვეტილება არის თქვენი დაწერილი? იმას განაჩენს დადგენილებას და განჩინებას ერთმანეთისგან ვერ არჩევდა ხალხი და რა უნდა დაეწერა გამოტვინოებს? სულელები იყვნენ, არაფერი ამ ქვეყანაზე არ აკურებოდა. ერთი იცოდნენ, ხშირად ხუმრობდა ჩემი ძმა, ეხლა გავიხსენებ რას ხუმრობდა, ხშირად ხუმრობდა რუბნებოდი არიციან ამათ არაფერი და რამ დაგარიშნათ მეთქი და გადაწერა იციან კარგათო რუსული სიტყვა არის ესეთი დიქტანტი დიქტანტი იციან კარგათო და რა საჭიროა სხვა რატომ უნდა იცოდენო მაგათ იციანო აქედან აქამდე გადაწერეო აი ესეთი გადაწერებით იყო გადაწყვეტილებები ასეთი გადაწერით ხებულობდი გადაწყვეტილებებს და თქვენ ახლა მოტრიალდება კათოლიციზმმა და მეთქვის სასამართლოში კლანი არ არსებობს უკაცო სასამართლოში კლანი არსებობს ეს კლანი შეხვნა მიხეილ სააკაშვილმა, ზურაბადეიშვილმა, კონსტანტინე კუბლაშვილმა, ომარ ჯორბენაძემ, ვალერი ცერცვაძემ, სასა მეიშვილმა და ასე შემდეგ კიდე ჩამოგიწვით აი მას კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მაგრამ კლანი მაშინ იყო ადეიშვილის ხელში და ისინი მონები იყვნენ, თავს ვერ წამოწევდნენ მაგრამ. მაგრამ ეხლა რო კლანი გაბლატავებულია და ლამის სახელმწიფოს მართავს უკვე კლანი და მე თქვენ გადანაშაულებთ, პირდაპირ გადანაშაულებთ, რომ ქართული ოცნება კლანი მართავს სახელმწიფოს. რაც გამოიხატება იმაში, რომ კლანი რეალურად ქართულ ოცნებას კანახობს, რა უნდა გააკეთოს და რა არა. აი და თელი მაგალითი. შეხედეთ, კლანმა მოახერხა და დაემუქრა პარლამენტს, რომ ჩვენ არ გადაპრავებთ არჩევნებზე. და საქართველოს პარლამენტმა ჩააგდო 3 კენჭის ხრა. სხვა კანონებს არ უყარა კენჭი. რეგისტრაცია არ გაიარა ხალხმა პარლამენტში. რეგისტრაცია არ გაიარა. ეხლა ამას ვინც მოისმენს, იფიქრებს, აი ნაციონალური მოძრაობა რო ლაპარაკობს, ისე ლაპარაკობს. თქვენი ბრალია ის, რაც ახლა სასამართლოში ხდება და ნაციონალური მოძრაობა რო მაგას აკეთებს, ეგეც თქვენი ბრალია. და რატომ არის თქვენი ბრალი? შეხედეთ, რომ გამოდიხართ და აღიარებთ, რომ ჩვენ გქონდა არჩევანიო რომ ესენი გაგვეშვა სახშიო და ახალი ახლა დაგვეკომპლექტებინაო ვინ ხართ თქვენ როგორ მიეცით თქვენ თავს იმის უფლება რომ ქართველი ხალხის დაკვეთა ვინ თქვენ მოგიყვანათ ხელისუფლებაში გადაყარეთ ეს დაკვეთა ხალხი გადააგდეთ და სამართლიანობა არ აღადგინეთ გაინტერესებთ რა დანაშაულები აქვთ ჩადენილი ახლა ვიგიკარნახეთ თავარ პროკურატურაში 2013-2014 წლებში შეტანილი იქნა 52000 საჩივარი. იმ 52000 საჩივარს თუ წაიკითხავდით, შიგ ეწერა სიტყვასიტყვით რა დანაშაულები ჰქონდა ჩადენილი მურუსიძეს, რა დანაშაულები ჰქონდა ჩადენილი ცერცვაძეს, რა დანაშაულები ჰქონდა ჩინჩალაძეს და ძმათამისთა და პროკურორებს, რომლებიც ახლა იკითხიან თავარ პროკურატურაში. გადახარეთ ხალხი და როგორ უნდა აღედგინათ სამართლიანობა? აი ეს არის თქვენი მთავარი დანაშაული
და ნაციონალები რომ აი ესეთ რაღაცას მართებენ ქვეყანას, ესეც თქვენი მთავარი დანაშაულია, იმიტომ რომ 10 წელიწადია ქვეყანას ნაციონალების რეჟიმში აცხოვრებთ. ქვეყანას ვერ მართავთ პრაქტიკულად. სასამართლო კარნახობთ, რა კანონი უნდა მიიღოს და რა არა. აი ეს არის ქვეყნის დაქცევა და ამიტომაც არ ვარ და ქართული ეცნება. და ქართველი ხალხის ერთი ყველაზე მთავარი გასაჭირი რაც არის. წინ არის ერთი წლის შემდეგ არჩევნები. Ну, ეს ზაფხულის სწრაფად გავა და 2024 წელში არის არჩევნები. ჩვენ გვაქვს ორი უარესობა. ორი უარესობა. ან 2024 წელს ისევ ნაციონალების მობრუნების შიშით უნდა ავირჩიოთ ოცნება, იმიტომ რომ ნაციონალები არ მობრუნდნენ, ან თუ ისინი მობრუნდნენ, მონაგონი იქნება ის 9 წელიწადი, რაც მიშამქნა მაშინ. იმიტომ რომ ეს მოსამართლეები, რასაც ახლა მე ჩამოვთვლი, 9 წელიწადი იმ მიშას რეჟიმს აправებდა და მიშას რეჟიმის თავარი გამправებელი და ხალხის თავარი გამოუბედურებელი ესენი არიან. ეს ხალხი უცებ გადახდება იმ ხელისუფლების კონტროლქვეშ. უცებ. უცებ, იმიტომ რომ მათთვის არ არსებობს რაიმე წმინდა და ღირებული. საკვარისია პატარა შეერყეს ქართულოცნებას საძირკველი, ეგრევე გადახდებიან ახალი ხელისუფლების სამსახურში, იმიტომ რომ ამათთვის არ არსებობს ცნება სამშობლო. ამათთვის არ არსებობს ღირებულება. ამათთვის არსებობს მხოლოდ კომფორტი, ეთილღეობა, მაღალი ხელფასი, კარიერა და დიდი ფული. თქვენ აქციეთ მურუშიძე მილიონერად. ჩინჩალაძე რომ მილიონერია, თქვენი ბრალია. ცერცვაძე რომ აი ახლა გეტყვით, არსებობს ესეთი სატელეფონო კომპანია აი პლუსი და აი ტექნიკსი. ვალერი ცერცვაძე სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარის თანამდებობიდან გადადგა მას შემდეგ, რაც ეს ბიზნესი თავის სატელეფონო მაღაზიების ააცხო და როგორ ააცხო? ერთ-ერთი მოდავე მხარე სააპელაციო სასამართლოში, ვინც უჩიოდა, წააგებინა. სააპელაციო სასამართლოში იმ მოწინააღმდეგე მხარის საწინააღმდეგო იქნა გადაწყვეტილება გამოტანილი, ვისაც აღჯერათ, ნახეთ ის ხალხი მოძებნეთ ის, ვინც უჩიოდა სატელეფონო კომპანიას და მაღაზიების ქსელია კვალიფიცირებულს და მილიონერია. ხოდა მილიონერად ცერცვაძე თქვენ აქციეთ, ველევან ურუსიძე თქვენ გაამდიდრეთ, ჩინჩალაძე სასამართლოს თავზე თქვენ დააშვით და ეხლა მოტრიალებულ ხართ და სასამართლოში კლანი არ არსებობს. არ ჩვენიათ, აი როგორ ამბობთ ამას, კაცო, აი წარმოიდგინეთ, ახლა დავიწყოთ ისევ 2012 წლიდან. 2012 წელს ეკაბესელია მარიცოდა, ვინ იყო ჩინჩალაძე და ურუსიძე? შალვა შავგულიძე მარიცოდა, ვინ იყო ჩინჩალაძე და მურუსიძე? ზაქარია გუცნაშვილმა არიცოდა? აი ეს ისო არის ბორჯომელი, ბორჯომელი ის კავეიშიკი ადვოკატი რო იყო და მერე რო ახლა გამოხდა და მიშას აქებს და ადიდებს, რა ქვია იმას კაცო, იმან არიცოდა, რა თქმა უნდა იცოდა. ისა თინახიდაშელმა არიცოდა, იცოდა. დათო უშუფაშვილმა არიცოდა, იცოდა. და ეს ადვოკატები ახლა რო მოუყვე, რა მამუკა მდინარაძე არიცოდა, იცოდა. რა იმან რა ქვია საძველაძე მარიცოდა, იცოდა. და ასე რომ მოყვე ერთი 50 ადვოკატს დავასახელებ, ვინც იცოდა, ვინ იყვნენ. მაგრამ თურმე რა აღმოჩნდა, შეხედეთ რაში ყოფილა საქმე. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში ამათი შეყვანა სასამართლოს დამსახურება ყოფილა, კაც. იმიტომ რომ რეალურად ქართული ოცნების სიაში ამათი შეყვანა სასამართლოს დამსახურება ყოფილა, იმიტომ რომ კლანი გაურიგდა ქართული ოცნების ხელისუფლებას, რომ მათთვის სასარგებლო ხალხი შეეყვანა საპარლამენტო სიაში. და ასე მოხდნენ ისინი პარლამენტში. და დაიცავენ, აბა რა იქნება, კაცო. კლანს დაიცავენ, აბა რა იქნება. ანუ ფაქტი, რასაც მე საჯარო თვაცხადებ, ფაქტია, რომ საქართველოს ხელისუფლება პირდაპირ გარიგებულია სასამართლოს კლანთან. და ეს არის ტრაგედია ჩვენთვის, მოქალაქეებისთვის. და რატო არის ტრაგედია? ტრაგედია იმ 300.000 კაცისთვის, ვინც ამ სასამართლო გაასამართლა. ტრაგედია იმ ხალხისთვის, ვისაც ახლა ასამართლებს ეს სასამართლო, იმიტომ რომ პრაქტიკულად ეს ორი ხელისუფლების ორი შტო ერთმანეთთან იმდენად არის ჩაწნული უკვე, რომ მათი განცალკევება შეუძლებელია და ისინი კბილებით დაიცავენ ერთმანეთს, რომ ერთმანეთი გადაარჩინონ და ხელისუფლებაში იყვნენ ორივე შტო. სხვანაირად თუ ერთი მხარე ხელისუფლებას ჩამოშორდება, მეორე მხარეც უკვე შეერყევა საფუძველი. აქედან გამომდინარე,
საჭიროა ჩვენ 2024 წლამდე მოემზადოთ ისე და ისე გავიმაგროთ პოზიციები, რომ არ დაუშვათ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში მობრუნება და ისეთი ხელისუფლება მოიყვანოთ, ვინც სასამართლოს კლას კუდით ქვას ასროლინებს. ეს საკანონმდებლო დონეზე შესაძლებელია. Da, se sadzlebelia rogo. Tu შეიძლება რომ ხელისუფლება დაკომპლექტდეს ქართულად მოაზროვნე ეროვნული ძალებით, შესაძლებელია საკანონმდებლო დონეზე შევიდეს ცვლილებები, ჯერ მოსამართლეებს უნდა ჩამოვართვათ ხელშეუხებლობის პრინციპი, რომ მოსამართლე პასუხს არ აგებს მის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაზე, მერე უნდა გავაუქმოთ სამუდამოდ მოსამართლეების დანიშვნა და ესენი უნდა ჩამოალაბორანტოთ და მათი დანაშაულების მიხედვით ზოგი მივაბზანოთ სახლში და ზოგი ციხეში და უნდა შევქმნათ ობიექტური სასამართლო. სხვა შემთხვევაში, ძვირფასო მეგობრები, არ თქვენგეს შველებათ არაფერი და არც ქვეყანას შველება არაფერი. და რატო? თუ ქვეყანაში სამართალი არ სამართლობს, ანუ სასამართლო თუ არ მუშაობს, ესე იგი ქვეყნის საქმე ვერ არის კარგად. იმიტომ რომ ნებისმიერ სულელს შეუძლია ნებისმიერი დანაშაული ჩაიდინოს და ის თუ სამართალი არ არის, ვერაფერსაც ვერ დაამტკიცე. აი ეს არის მთავარი ამოსავალი წერტილი. და ეხლა მე გავიხსენებ სასამართლოს წარსულიდან ისეთ ფაქტებს, რომელიც აქამდე არასდროს არ მითქვამს. მოგიყევით წინა გადაცემებში, როგორ შეიქმნა სასამართლოს პლანი. ანუ სასამართლოს პლანი რეალურად შექმნა სააკაშვილი, ადეიშვილი, ცერცვაძე, კუბლაშვილი, მეიშვილი და ჩინჩალაძე, გურუსიძე მერე წაწიეს წინა პლანზე და ზმანი მისნი ამ ხალხმა, მაგრამ ამ სასამართლო კლანის ერთ-ერთი, აი ყველაზე გამოჩენილი ფიგურა, ვინც ეს მოიფიქრა, იმიტომ ვამბობ, რომ მოიფიქრა, რომ და ამ ჩამოთვლილ პირთაგან თითქმის არც ერთ წარმოეკითხება ჯგუა. ანუ სამართალთან რასაც არის დაკავშირებული, აი სამართალზე რო ესაუბრო, ხო, 10-15 წუთის შემდეგ გამოელებათ მათ სასაუბრო და ვсё, გამოჩნდება, რომ ის რაც დაზეპირებული აქვთ, იმის მეტი არაფერი იციან. ამათი ტვინი და მამოძრავებელი ძალა ბრძანდებოდა ბატონი ჩემი ძმა ობარჯორბენაძე. ტვინი, რომელმაც ეს ყველაფერი ააწყო და სისტემა შექმნა ობარჯორბენაძის შექმნილი. და საიდან დაიწყო ეს ყველაფერი, როგორ გამაგრდა სასამართლო კლანი? გავიხსენებ, როგორ ვაქციეთ მერაბ ჯორბენაძე ჩემი ბიძაშვილი მოსამართლედ და მე როგორ დაუყენეთ ლევან მურუსიძე მეჯვარედ. ესე იგი, სასამართლო კლანი რო შექმნილიყო, ამისთვის საჭირო იყო ბევრი ახლობელი მოხვედრილიყო სასამართლოში თანამდებობებს. და ამისთვის შეიქმნა ასე თუ ისე მოჯადოებული წრე და მოჯადოებული წრე როგორ იყო? აი შეხედეთ, ლევან მურუსიძე ჩემი ძმის თანაშემწე, ბაია თეთრაული ჩემი ძმის თანაშემწე, ლელა ნოზაძე ჩემი ძმის თანაშემწე, ხატია არდაზეშვილი ჩემი ძმის თანაშემწე, ვასილი მშვენიერაძე, ახლა საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე, ჩემი ძმის კოლეგიაში იყო გამოსდილი და იქ ცერცვაძის, ვალერი ცერცვაძის აპარატის უფროსი იყო ერთი ხანი, ვასილი მშვენიერაძე, თემური გოგოხია ჩემი ძმის კოლეგიაში იყო თანაშემწე და ამ სასტავში თემური გოგოხია იყო მერე ჩინჩალაძესთან ცხეთამთიანეთში და გორში პროკურორი. მერე შეხარჩევი ბატონი მოუკვებით ამას, პანჩარ კაპანაძე ჩემი ძმის კოლეგიაში გამოსდილი და იქ ამ მურუსიძე ჩინჩალაძისა და ცერცვაძის სასტავთან დაახლოებული, გიორგი გოგინაშვილი ჩემი ძმის კოლეგიაში გამოსდილი და ასე შეიძლება დავასახელოთ ერთი დაახლოებით 70 მოსამართლე, რომელიც ჩემი ძმის კოლეგიაში გამოსდილია, ან დივანი იყო, ან თანაშემწე იყო, ან უბრალოდ წყლის მიმტანი იყო, ან ყავის მომდუღებელი იყო, ან უბრალოდ გავლილი იყო. მაგალითად, ერთ-ერთი იყო ასეთი ვალერი ცეცვაძის მარჯვენა ხელი, ამას ინა დავასახელე, გიორგი არევაძე. გიორგი არევაძე. ერთ-ერთი ასეთი იყო მაგალითად გიორგი არევაძის სამბები მოყვევი და მიყვირს ამ ხელისუფლებისა რა მიყვირს, იცით? ესე იგი, თურმე, ცეცვა, ესა, ლევან მურუსიძე და დღევანდელი ჩვენი პრემიერ-მინისტრი, რომელსაც მე პატივს ვცემ და კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, რომ ირაკლი ღარიბაშვილს პატივს ვცემ, თურმე ისინი ერთმანეთს ხვდებიან და ერთმანეთს აზრებს უზიარებენ სასამართლოსთან დაკავშირებით. და მოხდა უპრეცედენტო რამე. იურიდიულ პრაქტიკაში, მსოფლიო პრაქტიკაში ვერ იპოვით ესეთ რამეს. აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური მივიდა სასამართლო ხელისუფლების მეთაურთან უზენაეს სასამართლოში
და განაცხადა, რომ მე არ არის დავაჩაგრინებ მოსამართლეებს. უკაცრავად, ბატონო პრემიერო, მე თქვენ ძალიან დიდ პატივს ვცეთ. რას ქვია არავის დააჩაგრინებ მოსამართლეებს, კაცო? მოსამართლეებს ვინმე კი არ დასდევს, ან ცემას კი არ უპირებს ვინმე და ვინმე რამეს ჩუც კი არ უპირებს. მოსამართლეებზე გეუბნებიან და მე გეუბნებით აგერ, მე უშუალოდ ვითხილვენ, შენი დაცული მოსამართლეები კორუმპირებულები არიან. ფაქტებით შემიძლია დაგიდასტურო, რომ კორუმპირებულები არიან. აგერ ერთ ფაქტს გეტყვით ახლა. როგორ მოხდა იცი ლევან ურუშიძე მოსამართლე? კიდა გაინტერესებს, დამიბარე და მოგიყვები როგორ მოხდა ლევან ურუშიძე მოსამართლე. გაინტერესებს როგორ მოხდა ჩემი ბიძაშვილი მოსამართლე. დამიბარე და აგიხსნი როგორ მოხდა ჩემი ბიძაშვილი მოსამართლე. გაინტერესებს ჯემალა კოპალიანი, ჯემალა კოპალიანი თვითონ რომ მუდმივი მოსამართლეა, შვილი რომ მოსამართლე ჰყავს და ხრიგინ ხრიგინით გავიდა. ამას წინათ საქალაქო სასამართლოში მოსამართლეებს რო ვკითხულობდი და თეა ეპიტაშვილი როცა ვიკითხე და ეს ალბათ ისე მოხდა მოსამართლეს პირდაპირ. თეა ეპიტაშვილი ჯემალა კოპალიანის ძალია. ესე იგი, ჯო არ არსებობს კორუფცია, ვიმკითხეთ კაცო. ესე იგი, ლევან მურუსიძის ძმაკაცია ჯემალა კოპალიანი, ლევან მურუსიძე რო სასამართლოში მივიდა, დადგენილებისა და განჩინების წერა ჯემალა კოპალიანმა ასწავლა. 2005 წელს რო დანიშნეს ჯემალა კოპალიანი, ლევან მურუსიძე და ჩემი ბიძაშვილი 2005 წელს ერთ კაბინეტში ისხდნენ იმ სასამართლო შენობაში, რომელიც არ იყო გარემონტებული და ხრიგი ხრიგინით დავდიოდი და ყოველდღე ფორმალიზე ვეპატიჟებოდი. მაშინ კარგი ბიჭი ვიყავი, ხო? მაგრამ რომ მივხვდი რომ ირთხები იყავით, ახლა აღარ ვარ კარგი ბიჭი, იმიტომ რომ თქვენ მუდმივად გინდათ რომ ხალხს კისერზე ეჭდეთ წურბლებით. არ არსებობს თქვენთვის რაიმე წმინდა და აბა კორუფცია არ არის კაცო, ჯემალა კოპალიანი ძალი მოსამართლე, შვილი მოსამართლე, თვითონ მოსამართლე და ერთი შვილი სუში ცხონია. სუში კაცო, გამაგებინეთ ეს სახელმწიფო მართლა თქვენი გონიათ კაცო? აი ახლა ჩვენ მოვყვები როგორ გახდა, როგორ ვაქციეთ თქვათ ლევან ურუშიძე ჩემი ბიძაშვილის მეჯვარით. ჩემო ბიძაშვილმა ცოლი რო მოიყვანა, უკვე მოსამართლე იყო, რა თქმა უნდა ჩვენ გადავიხადეთ ეს დიდი კურმარილი ცხეთაში რესტორან სამეფოში და ლევან მურუსიძე დაუყენეთ მეჯვარით. ახლა რატო გავიხსენეთ ჩემი ძმის ხორცი, ჩემი ბიძაშვილის ხორცი? ღმერთმა ჯამთელა თანყოფოს ჩემი ბიძაშვილი და გაუზარდოს შვილები და 100 წელიწადი კარგად თანყოფოს. თქვენ იცით რა ხდებოდა იქ ლევან მურუსიძის, ჩემი ბიძაშვილის ხორცინზე? სამჯერ დალიეს მიხეილ სააკაშვილის საგრძნობლო კაც და ზურა ბადეიშვილის საგრძნობლო დალიეს დიდი ყანჭი. და თქვენ მეუბნებით ესენი არ არიან კორუმპირებულებიო? შიში დაზანზარებდა ზურა ბადეიშვილს, ახსენებდა ვინმე? ზურა ბადეიშვილს ვინმე ახსენებდა? შიში დაზანზარებდა და სააკაშვილის საგრძნობლო სამჯერ დალიეს დიდი ყანჭით ქორწილში. ესე იგი, ვერ გავიდე იმ ქორწილში, ჩემი ბიძაშვილის ქორწილი იყო თუ ადეიშვილისა და სააკაშვილის? კაცო, მთელი აი ეს ნახილი სასამართლოს ნახილი იქ იყო, დაახლოებით 500 კაცი იჯდა სუფრას. აი იქ რაც ხდებოდა, ხო? და თქვენ მეტყვით, რომ ესენი არ არიან კორუმპირებულები? და რაც მე მათგანმა მოსმენილი, ვინ როგორ გაძვრა მოსამართლის თანამდებობაზე და ვინ ვის ეპყათხალიმებოდა რომ დაენიშნა? ჩვენ ამოიღეთ მათი დანიშნვის ბრძანებები იუსტიციის საბჭოდან, პირდაპირ გისახელებთ ლევან მურუსიძე რომ დანიშნეს ჩემი ძმა იყო იუსტიციის საბჭოს წევრი. ვალერი ჩენჩვაძე იყო იუსტიციის საბჭოს დივანი, ვალერი ჩენჩვაძე და მიხეილ ჩინჩალაძე იყო მაგათი ხელდამსხმელი ადეიშვილთან, კოტე კუმლაშვილი იყო ჩემი ძმის მეგობარი. კორუფცია სხვა რა არის? აუცილებლად ხანდიკი არ უნდა გადაიხადოს კაცო. უშუალოდ დაგისახელეთ ჩემი ბიძაშვილი იმიტომ დანიშნეს მოსამართლედ და ეხლა მოგიყვებით ჩემი ბიძაშვილის დანიშნვის სხვა გარემოებას. ეხლა შენგელია რო დაასანქცირა ამერიკა, ირაკი შენგელია, ირაკი შენგელია მახარა ჩემი ბიძაშვილის დანიშნვა მოსამართლედ. ოღონდ როგორ მახარა გეტყვით. ჩემი ბიძაშვილის დანიშნვიდან რამდენიმე დღის შემდეგ, რა თქმა უნდა ვიცოდი რომ ჩემი ბიძაშვილი უნდა დაენიშნათ, წინასწარ იყო შეთანხმებული. ჩემი ბიძაშვილის დანიშნვიდან რამდენიმე დღის შემდეგ სააპელაციო სასამართლოში მივედი, მან ყოველდღე მივდიოდი და ეს ჩვეულებრივი მისვლა იყო, ერთ-ერთი ჩვეულებრივი მისვლა და ეს ირაკლი შენგელია შემხვდა შესასვლელიდან, ავდიოდი კიბეებთან, ჩემი ძმის კაბინეტი იყო მესამე სართულზე და შენგელიაც იქ იყო. მოვიდა, მომილოცა, გილოცაო, შენი ძმა მოსამართლედ დავნიშნეთ.
ვერ ახარშენ კარგათა მეუთხარი. რატო? ჩემი ძმა 97 წლიდან უსამართლია მეუთხარი და რომ ჩემი ძმა დანიშნე, ჩემ ნორმალურ თუღარ მეკიდა. ვერავიო, შენი ძმა არავიო? არა მეუთხარი, ვერავი, ჩემი ძმა კი არა, ბიჭაშვილია და რო დანიშნე წინას არ ვიცოდი მე. რავა კაცო, ჩვენო ეგო დანიშნე როგორ ზომარჯონ ბენაძის ძმა. Da, gînoți au șenit zma dau niște tot. Cine mă uit care? Mie zma am haos. Mie rapi. Ogo dis uprosia. Da, sofel și țolos da, helo sania mă uit care da. E, sromeli tkwen da niște. Biza șmili arari zma mitki. Jo, amaze beti corupția, ravi da, kaci, miloți au. Rom, gînoți au șenit zma dau niște. Mosa martle, timitoro. Mie rap jorbena ze are, omar jorbena zis zma. Kiva tono, mie martlam haos zma, mie rap jorbena ze. Ogo dis helo sania. Da, sofel și țolos. Ama șoanele de regate vor da merabjor benaze, mă samart. Dar tu n-am obținut corupția ara. Dar vinari merabjor benaze, da niște mă samart, da ga samart le vinez, sa cartul lui Pirueli, prezidentis, suia, gam sa hurdia, suili, sunt de gam sa hurdia, ai sa pasuri, da niște pisa. Asta e acolo. Da niște, Levan Murusice, ga samart le vinez, Girgulian Ischalhi, da, ca voașul vinez, sihida. Murusice, sa zgauri, iho, sulhan olașulis, გასამართლება და მისთვის საშკელის მისჯა. იმიტომ დააწინაურეს უზენაესთა საბართულში, რომ სულხან მოლაშვილის საქმე უნდა გადაეწყვიტა ხელისუფლებისთვის სასარგებლოდ. და ეს არის საზღაური და ეს არის კორუფცია. სხვა კორუფცია რა გინდათ, კაცო? ამაზე მეტი კორუფცია რა გინდათ, ზივარ და გელაპარაკებით, ვინ რატომ დაინიშნა და ვის რა გააკეთებინეს. ეს არის კორუფცია. ამაზე მეტი კორუფცია რა გინდათ. Ესენი არიან პატიოსანი გვამები, რომლებიც ისე დაძღნენ იმ ქორწილში, რომ სამჯერ დალიეს სააკაშვილის სადღეგრძელო. და ახლა რო თქვენ სადღეგრძელოს სვამენ, ბატონო ბიძინა, აქედან მოგვართავ, თამაშთუ მოგიტანენ ამბავს. აფერისტები არიან აფერისტები, იმა თქვენ კი არ უყარხართ და თქვენ კი არ ცემენ პატივს. იმ ფულს და თანამდებობას ცემენ პატივს, თქვენ რო შეუნარჩუნეთ და თქვენ რო არ დაიჭირეთ და ციხეებში არ გაუშვით, ახლა იმის ეშინიათ, რომ ის წარსული ახსოთ. მაგრამ საკვარისია თქვენ ფეხი დაგიცდეთ, აი პირდაპირ გეუბნებით აქედან. ირაკლი ღარიბაშვილსაც ვეუბნები, ბიძინა ივანიშვილსაც. საკვარისია თქვენ ფეხი დაგიცდეთ და პირველი რევან გურუსიძე იქნება, რომელიც დაგიჩაქუჩებთ. პირველი ეგ იქნება. და სხვები კიდევ, რომლებსაც მოვაყოლებ. სასამართლოში კორუფცია ყვავის. ყვავის, მაგრამ აქ მეორე საკითხია ცუდი. თქვენ ისეთ დღეში ჩააგდეთ ქვეყანა, რომ ნაციონალები დაგცინიან. ნაციონალები დაგცინიან, სალომე სამადაშვილი დაგცინის პარლამენტიდან, რომ ესენი ადეიშვილის ნირები იყვნენ. სალომე სამადაშვილს არ ცემპათიუს, არც ნაციონალურ მოძრაობას ცემპათიუს, არც მიხეილ სააკაშვილს ცემპათიუს და მიმაჩნია, რომ ადეიშვილი სატანა იყო. მაგრამ თქვენ სატანის შნირები ხავთ დანიშნული მოსამართლეებად და ზუსტად სატანის შნირებს მიეცით ხელშეუხებლობა და სამუდამო მოსამართლეობის გარანტია. ამიტომ ხართ დამნაშავეები და ამიტომ აღარ შეიძლება თქვენი 2024 წელს ხელისუფლებაში დატოვება, იმიტომ რომ ეშმაკთან ხართ გარიგებული, კაცო. ჩემთვის ადეიშვილი ეშმაკი იყო და ესენი ეშმაკის შნირები იყვნენ. მე ულახდილად საჯაროდ ვამბობ, დიდ კონსტანტინე გამსახურდიას აქვს დიდი კლასიკური ნაწარმოები ფარის მოტაცება, სადაც კაც ვამბაია ეუბნება თავის შვილს: არლანიო, ჩალმაზის კაციაო. არლანი კოლექტივის თავმჯდომარე იყო, ჩალმაზი რაიკომის დივანი. ჩალმაზი კიდე სხვისი კაციო, კაცის კაცის მსახური როგორ უნდა იყოს, შვილო? აი საჯაროდ გეუბნებით მურუსიძეებო, ჩინჩალაძეებო, ჩემო ბიძაშვილებო და სხვებო კიდევ ვისაც არ ჩამოთვლი. თქვენ ადეიშვილისა და ჩემი ძმის შნირები იყავით. თუ შეგაწუხებთ ეს, ახლა ხო მოისმენთ ამას? საჯაროდ გეუბნებით, თქვენ იყავით ადეიშვილისა და ჩემი ძმის შნირები. უსიტყვოდ ასრულებდით ყველა დავალებას. თუ ეს შეგაწუხებთ, მომცანდით ბატონო აგერ სტუდიაში გეპატიჟებით, სიტყვა სიტყვით ჩამოგითვლით ყველა იმ საქმეს, რომელიც თქვენ დააფუჭეთ და თქვენ თუ მორალი გაქვთ, ამ სტუდიაში მე უნდა განაცხადოთ, რომ გადადეთით თანამდებობიდან და ბოდიში მოიხადოთ ქართველი ერის წინაშე. თუ მორალი გაქვთ, თუ არა და აქედან გაფრთხილებთ, ცხოვრებაში არ თქვათ, რომ კაცები ხართ.
კაცობა შეგვიძლია. კაცობა არის შეგვიძლია. აი თუ გაქვთ მორალი, მომცანდით და ვიდებათოთ. რისი გამკეთებლები ხართ მოგიყვებით. ხო და თუ არა და თუ ვერ გაპედავთ რომ მომცანდეთ და ვიდებათოთ, მაშინ ცხოვრებაში არ ახსენოთ რომ კაცები ხართ. იმიტომ რომ მე კაცი გეუბნები თამაშ რომ თქვენ ხართ ჩემი ძმის და ზურაბადეიშვილის ნირები. Da tu ar ხარ ჩნირები, მომცადით და დამეკიცეთ. Ამიტომ ქართული ოცნების ხელისუფლება საჯაროდ გამოაცხადა, და საქვეყნოდ, რომ მე ვარ სასამართლო ხელისუფლება, ეს არის ძალიან ცუდი რამ. Ანუ ქართული ოცნების ხელისუფლება მის კი არ თქვა, რომ სასამართლო ხელისუფლება წარსულში დამნაშავე იყო, რაც ყველაზე გასაკვირად იმანმა თქვა, რა ქვია კაცო, სამნიძე. სამნიძემ თქვა ტელევიზიაში, პარლამენტის ტრიბუნიდან. Და ნაციონალური მოძრაობა იჯახის მაგას რომ ესენიო ადეიშვილის ნერები იყვნენ. თვითონვე ამბობს რომ ადეიშვილის ნერები იყვნენ. Და თქვენ ადეიშვილის ნერებს აფარებთ ხელს. ადეიშვილის ნერები დანიშნეთ სამუდამოდ. Მე ვამატებ, ესენი არ ამარტო ადეიშვილის ნერები, ჩემი ძმის ნერებიც იყვნენ. Და რა გინდათ ეს გასვლილი გათახსირებული ხალხი სასამართლოში? Მე კიდევ ერთხელ ვამბობ ქართული ოცნების ხელისუფლებას, პრემიერ-მინისტრს, ბატონ ბიძინა ივანიშვილს ვეუბნები, ირაკლი გარიბაშვილს ვეუბნები. თუ ვინმე თქვენ დღეს ცუც გიკეთებთ და ვინმე თუ ხალხს თქვენს საწინააღმდეგოდ განაცხობს, აი ეს არის სასამართლო სისტემა. სასამართლო სისტემა გითხრით ძირს, იმიტომ რომ ამათი დატოვება სასამართლოში და მათზე ხელის დაფარება ნიშნავს განაჩენს, რომ თქვენ ხელისუფლებაში ვეღარ დარჩებით და კარგი იქნება რომ ვეღარ დარჩებით, იმიტომ რომ რეალურად აი სამართლებრივად სასამართლო ხელისუფლება დღეს მართავს აღმასრულებელ ხელისუფლებას, კარნახობს იმას თუ რა უნდა გააკეთოს აღმასრულებელმა ხელისუფლებამ. თორემ უფრო დიდი სამარცხვინო ფაქტი მოხდა, ამერიკის ელჩმა დაგცინა თქვენ. Ანუ მე რა თქმა უნდა არ მომწონს, რომ ამერიკის ელჩმა ქართულ სასამართლოს დაუწესა აკრძალვა ამერიკაში შესვლას. ეს რა თქმა უნდა არ მომწონს. მე არც ის მომწონს, რომ ამერიკის ელჩი რაღაცა სიშულელებს ჟუტურობს და არც ის მომეწონება ვთქვათ რუსეთის ელჩმა რომ იბჟუტუროს ან რუსეთის რომელიმე მაღალი თანამდებობის პირმა. მაგრამ თქვენ რა გეშველება, თქვენ რომ ამერიკის ელჩმა დაგცინათ, რომ სასამართლო კორუმპირებულია და ამიტომ ამერიკაში აღარ შეუჩვებო. აბა, რა საშენებთ კაც? ხო მიდღებში იმას გაყვირით, ჩვენ დემოკრატიას ვაშენებთ, ევროკავშირში შევდივარ, ევროსაბჭოში შევდივარ. სად შედიხართ კაცო? მოსამართლეს აღარ უშვებენ ამერიკაში. სად ვინ მიგიღებს ევროკავშირში ან ევროსაბჭოში მოსამართლეზე გეუბნება ამერიკის ელჩი, რომ შენი მოსამართლეები კორუმპირებულები არიანო? ძალიანაც კარგი. ეხლა დავეხმარები მე, მიუხედავად იმისა, რომ მე პატივს არ ვცემ ამერიკის პრეზიდენტს. ამერიკის არც პრეზიდენტს ვცემ პატივს და არც ამერიკის ელჩს. ამერიკის პრეზიდენტმა LGBT ეცხესიათა ქორწინება დააკანონა, რაც სოდომ გომორის ცოდვა არის. და ამერიკის ელჩი არის ამ სოდომ გომორის საქართველოში გამправებელი და მხარდამჭერი. არც ეს არ ვცემ პატივს. მაგრამ ახლა გადავწყვიტე დავეხმარო მაგით. და რა მარტივად დავეხმარები გეტყვით? აგლები და წერილობით ინგლისურად თარგმნე და ინგლისურად წერილობით მივართმევ სასამართლოში რა ხდება. იქნება იმ დალოცვილმა მიმაჩნია რომ ეგენი სატანისტები არიან და საერთოდ ადგილობრივ იმას კურთხევს, ადგილობრივი მწევარი თუ დაიჭერს. ხო და ერთმა სატანამ იქნება სხვა სატანები გაყაროს აქედან კაცო. თუ არა ეშმაკები არიან ეგენი, მე ვეუბნებით რომ ეგენი არიან ეშმაკები. აბა ქრისტეს მორწმუნე ადამიანი, მართლმადიდებელი ადამიანი იმას არიზამს, რასაც ლევან მურუსიძემ ქნა. აი გეტყვით რა ქნა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ლევან მურუსიძე უზენაეს სასამართლოში გირგვლიანის საქმეზე გადაწყვეტილებას რო ღებულობდა, იცოდა რომ იმ ხალხს გარეთ უშვებდნენ. სხვანაირად ვერ მიიღებდა იმ გადაწყვეტილებას. ანუ სასჯელი შეუმსუბუქა უზენაეს სასამართლოში, რაც ნიშნავდა რომ ისინი გარეთ გამოდიოდნენ. ესე იგი, ირინა ენუქიძის ეს დიდი მებრძოლი, ქართველი დედა, მართლა ვაჟკაცი ქართველი დედა, ირინა ენუქიძის სული არ მოასვენებს ლევან მურუსიძეს. იმის სული არ მოასვენებს,
Levan Murushidzem, gadaçvetilebash ro ghebulobda Surkhanmulashvilis sakmes. Sakmeshi tkitsebuleba dido fotosuratebi, fotosuratebi, sadats iqo rogor iqo damtsvari sxeuli sigaretebit. Ai amas ro gaaketeb. Romel khristianobazea laparakida, romel sindisze. Satanis tsakhuri abara da mas moraluli upleba ara aqo sasamartloshi ijdes da sva sasamartlebdes da ara marto murushidzes aramed imatats visats ak chamotli amito ori gamosavali arsebos an chve rogor gats am erti tsilis ganmalobashi kartveli eri moazruli kartveli khalki aktivuri kartveli khalki gavertiandebit da shevzlet rom es lgbt nakhiri LGBT nakhiri. Ez Amerikidan dafinansebuli nakhiri. Ez Adeishvili shnirebi. Ez satanis tsakhurebi. Rogorgats movashorot sasamartlo khelisuflebas da sakartvelos da mere rogorgats tishetsevni davichiot tsesieri kartveli traditsiuli moazrone khalki rom davichot kveqnis shenebloba erovnuli ქართული სახელმწიფო შენებლობა. სხვა შემთხვევაში ჩვენ საშველი არ გვაქვს. Და მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ ახლა იმას, რაც პირველ გადაცემაში, ანუ როდესაც ეს სახალხო სასამართლო დაიწყეთ პროექტი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმ მოსამართლეების სახელებს და გვარებს, რომლებითაც შედგება სასამართლო კლანი. Sasamartlo klanis satavesi idga shen kharchevi batoni Konstantine Kublashvili, akhla Kublashvili gaceulia, magram realurat Kublashvilis movaleobas, anu sasamartlos kontrolis movaleobas asrulebs da ase rotkvat alagebs situatsias Chinchaladze, Mikhail Chinchaladze. Konstantine Kublashvili, Valeri Chertsvadze, Chertsvadze romelis daasanktsira Amerikam, Chertsvadze iqo mtavari damlagebeli სასამართლო პალაჟენიის და ცერცვაძე შორს არ არის, იმიტომ რომ ჭკუას მაინც მას ეკითხებიან. იყო ზაზა მეიშვილი, რომელიც ახლა ისე არის გადამალული, ეთყობა კონსულტანტად ყავს სადმე მოგუჩებული, რომ იქიდან აკონტროლოს. იყო ჩემი ძმა, მთავარი ორგანიზატორი ამისა და გონება, ანუ სასამართლოს ტვინი ბატონი ომარ ჯორბენაძე. ბატონი ლევან მურუსიძე, რომელიც იმიტომ დანიშნეს, რომ მას უნდა გაეპრავებინა სულხანმოლაშვილის საქმე და უნდა გაეპრავებინა გირგვლიანის საქმე. სხვა მურუსიძის დანიშვნის რაიმე საჭიროება არ არსებობდა. ჩინჩალაძე აღნიშნე და წაგიკითხე კიდეც წერილობით წინა გადაცემებში, რომ ჩინჩალაძე იყო ადეიშვილის პროკურატურის პროკურორი, მერე სამხარეო პროკურორი და ასე მოხდა სასამართლო სისტემაში და სხვათა შორის ესეთივე პროკურორი და განყოფილების პროკურორი იყო ვალერი ცერცვაძე, წერილობით არსებობს ამის მტკიცებულება და ადეიშვილმა გადმოსვა სასამართლოში ჯერ იუსტიციის საბჭოს მდივნად და მერე პარალელურად იუსტიციის საბჭოს მდივანი და სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარე ერთად ბრძანდებოდა. შენხარჩევი ბატონი ნიკოლოზ ბარსაგიშვილი, დღევანდელი იუსტიციის საბჭოს მდივანი, იყო პროკურორი ადეიშვილის, ადეიშვილის მიერ დაწინაურებული და ლევან მურუსიძესთან და სასტავთან მეგობრობის გამო მოხვდა სასამართლოში. ჯერ გორში იყო მოსამართლე და სასამართლოს თავმჯდომარე, ეხლა შემხარჩევი ბატონი თბილისშიზის. დიმიტრი გურიდიშვილი ერთ-ერთი ყველაზე ახლო მყოფი სასამართლო კლანთან, რომელიც კვილებით იცავს სასამართლო კლანს, იმიტომ რომ თუ სასამართლო კლანი არ იქნება, გურიდიშვილის ფასი არის კაპიკი, არავის არაფერში არ ჩიდება, გურიდიშვილი კლანი თუ არ იქნება. შენხარჩევი ბატონი, ვასილი მშვენიერაძე. ვასილი მშვენიერაძე საქალაქო სასამართლოს ეხლანდელი თავმჯდომარე, რომელიც იყო ვალერი ცერცვაძის აპარატის უფროსი, ჩემთვის მეგობარი და საგამოძიებო კოლეგიაში გამოსდილი ლევან მურუსიძის მეგობარი და ამიტომ დანიშნეს მოსამართლედ. თემური გოგოხია, ჩემთვის კოლეგიაში, საგამოძიებო კოლეგიაში გამოსდილი ლევან მურუსიძის მეგობარი, პროკურორად მუშაობდა მურუსიძესთან ერთად ცხეთაში და ამზე ადეიშვილის ასე ძმაკაცობითა და ასეთი რომ გამოდგებოდა გადმოსვეს მოსამართლე. მანუჩარ კაპანაძეც იგივე ჩემთვის კოლეგიაში გამოსდილი, ცერცვაძის სასტავთან და ადეიშვილის სასტავთან და მურუსიძესთან დაახლოებული და დანიშნეს მოსამართლე. გიორგი გოგინაშვილი იგივე ჩემთვის კოლეგიაში გამოსდილი,
ჩემთვის დაფთიანებული ამათი მეგობარი და ძმაკაცი და ამიტომ დარიშხეს ოსამართლეთ. გიორგი ივანოვიძე, ეს კაცი რომელიც ყველაზე ახლო იდგა გარკვეული დროის განმავლობაში ვალერი ცეცვაძესთან, აპარატის უფროსი იყო და მერე იყო დანიშნეს და აჯილდოვეს შეხარჩევი ბატონი ონისის სასამართლოს თავმჯდომარედ და მერე გადმოიყვანეს თბილისში. ახლა აპელაციაშია, როგორც ვიცი. მამია ფხაკაძე, ახლა რუსთავის სასამართლოს თავმჯდომარე და მანამდე იყო თბილისის სასამართლოს თავმჯდომარე. როდესაც ახლედიანი იყო თბილისის სასამართლოს თავმჯდომარე, ერთმანეთს გაუცვალეს ეს ახლედიანი, ახლა რომ უპირისპირდება მაგა ახლედიანი, ახლა რომ უპირისპირდება სასამართლოს, რეალურად სინამდვილეში ისიც ადეიშვილის კადრი იყო და იმის რაფიან, ეხლა რომ ტელევიზიონში კია ციხეში ნიკა გვარამია, მაგის მაგაცი და მეგობარი. შეხარ ჩემი ბატონი, მარია თეთრაული ჩემისთვის თანაშემწე იყო, ჩემისთვის თანაშემწეობის გამო დანიშნეს მოსამართლედ და გააპრავებინეს ციხის ბუნტის საქმე. ხათია არდაზიშვილი ჩემისთვის თანაშემწე იყო, ჩემისთვის თანაშემწეობის გამო დანიშნეს მოსამართლედ და ალბათ მერე უამრავი სისულელე იქნება გაკეთებული, უშუალოდ საქმეებს ვერ ჩამოგიტყვით. ლენა ნოზაძე ჩემისთვის თანაშემწე იყო, ცოტახანი და დანიშნეს მოსამართლედ. ჯემალ კოპალიანი იშვიათი შემთხვევა არის. ჯემალ კოპალიანი იყო ლევან მურუსიძის, არის ეხლაც ლევან მურუსიძის ერთ-ერთი მასწავლებელი სასამართლოში, რომ დანიშნეს მურუსიძე და ჯემალ კოპალიანის ისერზე არის ციხის ბუნტის საქმე 48 კაცი ტყუილუბრალოდ ჩაყარა ციხეში და დაუფასდა ბატონო მარადწვანე მოსამართლეა, შვილი მოსამართლე ჰყავს, ძალი მოსამართლე ჰყავს, ერთი შვილი სუსში ჰკოლია და სუსის გასაგონად ამბობა არ მეშინია ბატონებო თქვენი, იმიტომ რომ თქვენ კუდის სასტავითგან ხართ და კომპლექტებული და ყველა თქვენ გარს ვიცნობ და წარსულში რა გაქვს მიქარული ვიცი და თუ რამეს ცუც დააპირებთ ავლაპარაკდები და ისეთ რაღაცებს ვიტყვი რომ არ მოგეწონებათ, ასე რომ ჯობია ამათ მიხედოთ, მათ თქვენთან კუდის ფაილებში მოძებნეთ, ესენი თავის დროზე კუდის აგენტები იყვნენ, ვით ჩამოგითვალეთ სასამართლოში, ისე ვერ მოხდებოდი თუ კუთან ხელი რა ჰქონდა მოწერილი თანამშრომლობას და თუ ჩემი აღჯერად მოძებნეთ მან ხელწერილები გეკნებათ აუცილებლად. შენხარ ჩემი ბატონი, ჯემალ კოპალიანი თქვით, სერგო მეთოფიშვილი ერთ-ერთი საუკეთესო გამправებელი, საუკეთესო. ლია ორგოდაშვილზე თქვით, სასწაულად კარგი ადამიანია ორგოდაშვილი, ვერ ითვლით რომ ცუდი ადამიანია, მაგრამ ესე იგი ზაზა მეიშვილი და ეს ლია ორგოდაშვილი დეიდაშვილი, აი ესე იგი დეიდა არის, ზაზა მეიშვილის დეიდა არის და ესე იგი ერთად იყვნენ სააპელაციო სასამართლოში, თან სასამართლოში კორუფცია არ ადგას. ის თავმჯდომარის მოადგილე იყო მეიშვილი, მერე უზენაეში დანიშნეს და ეს მოსამართლეა მარადწვანე და სასამართლოში კორუფცია არ არის. თამარ წუნიაშვილი ეს იყო კახეთში აპრავებდა, შენხარჩევი ბატონი ეკატერინე გაბრიჩიძე დანიშნეს და მერე გიორგი შენხარჩევი ბატონი ევანოიძემ წაიყვანა ბოლნისში და იქ აპრავებდა. ირაკლი შენგელია გითხარით, ირაკლი შენგელია კლართან ძალიან დაახლოებული პირი, საუკეთესო გამправებელი და ამან მომილოცა ჩემი ბიძაშვილის დანიშნვა. გილოცავ, შენი ძმა მოსამართლედ დანიშნეთ. ბიჭო, ჩემი ძმა მე ვთქარი ხელოსანია და მოსამართლედ დანიშნეთ ჩემი ბიძაშვილი. რა საქო კაცო? ეგ როგორც ომარ ჯობენაძის ძმა ისე დანიშნეთ. სასამართლოში კლანი არ არის. არა, რაც კორუფცია არა. შენხარ ჩემი ბატონი, გელა ბადრიაშვილის საუკეთესო პროკურორი ადეიშვილის. აი ოფიციალური დოკუმენტებით იყო ჯერ ძველი თბილისის პროკურორი, მერე ისნის პროკურორი, მანამდე მთავარ პროკურატურაში პროკურორი, საუკეთესო გამправებელი ადეიშვილის და დაჯილდოებულია მოსამართლის თანამდებობით სააპელაციოში. გელა ქირია ესეც საუკეთესო შემსრულებელი და ჩემი ძმის მეგობარი და იმიტომ არის დანიშნული მოსამართლედ. გიორგი არევაძე იყო ერთ-ერთი საუკეთესო შემსრულებელი, რომელიც იყო გია ჩემიას თანაშემწე, ვინც პირველად გაასამართლა გიგმიანის კვლელები, იმ ჩემიას თანაშემწე იყო და ამ გაправებიდან ცოტა ხანში არევაძე მოსამართლედ დანიშნეს და აგერ მოგიყევით ამას წინათ გადაცემაში, რომ 2011 წელს არევაძეს თუ არა 2012 წელს, უკაცრავად 2012 წლის აპრილში არევაძეს გასამართლებული ყავს
დღევანდელი პრემიერ-მინისტრის სიმამრი ბატონი თამაზაშვილი წუილ უბრალოდ იჯდა ციხეში. კაცო, ხალხი არ გადარდებთ, არ გადარდებთ, მაგრამ თქვენი გამფუჭებელი და გამაუბედურებელი კაცი რო სასამართლოში გიზით, ამის მაინც არ წვენიათ? აი ეს მაინც როგორ უნდა, როგორ უნდა შეძლოთ, კაცო? აბა რა ხელისუფლება ხართ? მიხეილ გოგიშვილი უზენაეს სასამართლოს მოსამართლე იყო და მთავარი გამბრავებელი იყო და ახლა აპელაციაში ზის. მანანა ჩოხელი კახეთში აპრავებდა, ზიალონთა ციძე არის მუდმივად იჯდა აპელაციაში და სასამართლოში, რაც თუ გაფუჭებულია აპელაციაში, ლომთა ციძის გაფუჭებულია, იმიტომ რომ საუკეთესო შემსრულებელი იყო. ბადრიკო წლამაზაშვილი საერთოდ უცნაურობა არის, ბადრიკო წლამაზაშვილი, იმიტომ რომ ეს დალოცვილი კაცი დაასვენონ, კაც ჩამხელობის მდგომარეობით დაასვენონ, მისცენ მაღალი პენსია და დაასვენონ, არ შეიძლება ამ კაცის მოსამართლეობა. ესარიონ ტაბახუა საუკეთესო შემსრულებელი, გიორგი კერატიშვილი საგამოძიებოში იყო და ადეიშვილის კადრია და იმისი გადმოსმულია. ვალერი ბუგიანიშვილი და მისი ძმა ბესიკ ბუგიანიშვილი საუკეთესო შემსრულებლები და იმათი თაობიდან სვიადესებუა მარადწვანე მოსამართლე, რომელიც მუდმივად ყველა ხელისუფლებას ემსახურებოდა. გერონდი კახეთელიძე საგამოძიებოდან და პროკურატურიდან წამოსული კაცი და ადეიშვილის ხელდასმული კაცი. დავით მამისეიშვილი ჯერ იყო ნაციონალების დროს ხელოჩაურის სასამართლოს თავმჯდომარე, ბათუმის სასამართლოს თავმჯდომარე, საუკეთესო გამბრავებელი და ეს კაცი დამიწინაურეს აგენ აპელაციაში. ლავრენტი მაღლაკელიძე საუკეთესო გამბრავებელი, გენადი მაკარიძე საუკეთესო გამბრავებელი, ჩემი ბიძაშვილი ხო ღმერთმა ჯამრთელა თამყოფოს, კაცი რომელმაც თავი მოიჭრა და მანდამაინც ჩემმა ბიძაშვილმა გაასამართლა საქართველოს პირველი პრეზიდენტის შვილი. და ვეხვეწებოდი მაშინ, რომ დაწერე განცხადება და გადადექი, ოღონდ ამას ნუიზა. ალბათ რაღაცა ძალიან დიდი ხიბლი აქვს ამ თანამდებობას, ხაც თავი მოიჭრა საქვეყნოდ. რას ვიზამთ? რას ვიზამთ? პაატა სილაგაძე საუკეთესო გამბრავებელი, ვაჟა ფუხაშვილი მამალი პროკურორი იყო და პროკურორად დარჩა საუკეთესო გამბრავებელი, ლაშა ქოჩიაშვილი საუკეთესო გამბრავებელი, გიორგი მიქაუტაძე, რომელიც იუსტიციის საბჭოს დივნად იყო, კაცო, ლევან მურუსიძის მერე, და ესეც საუკეთესო გამბრავებელი და ადეიშვილის ძალიან კარგი ფიგურა, რადარაია პროკურორი იყო თავის დროზე და საუკეთესო გამბრავებელი, ნინო ქადაგიძე უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეა, კაცო, უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეა. და საინტერესოა, არა, უზენაეს სასამართლოს მოსამართლეა და საინტერესოა ამან და მაიავაჩაძე უზენაეს სასამართლოში ეხლა რა არიციან, ვინ იყვნენ ესენი? ესე იგი, ესენიც კლანის წევრები არიან, რა თქმა უნდა. აბა რას მოითმენ? შეხარჩევი ბატონი, ვლადიმერ კაკაბაძე, ეს კაცი მუდმივად დაკავშირებული იყო ბანკებთან და აი მევახშეებთან და ისეთი გადაწყვეტილებები აქვს მიღებული ბანკებთან დაკავშირებით, რომ რა ვიცი, სამართალი რო არსებობდეს, ეს იქით უნდა გაასამართლო, კაც. რომ არსებობდეს სამართალი, ისეთი საგინელებები აქვს გაკეთებული. მანუ ჩარცაცუა ესეც საუკეთესო გამბრავებელი, მადი ჩანტლაძე საუკეთესო გამბრავებელი და აგერ ნინო ელიეშვილი, კაც. რა მოხდა უყურეთ? ამ ამერიკაში წასვლა არ წასვლის ვაქანალიასთან დაკავშირებით, ამერიკის საელჩომ გამოაქვეყნა 4 მოსამართლის გვარი, რომელიც ამერიკაში უნდა წასულიყო სასწავლებლად ეხლა. და მათ შორის ერთ-ერთი ნინო ელიეშვილი. წარმოიდგინეთ უყურე რა კონტრასტია. ნინო ელიეშვილს ამერიკის საელჩო მიაღებინა 5 ივლისის საქმეზე, იმ მართლმადიდებელი ბიჭების, იმ წესიერი ბიჭების, სამშობლოს დამცველი ბიჭების წინააღმდეგ განაჩენი. და ახლა ამერიკაში მიხვდათ, უნდა ასწავლონ, რომ კიდევ უფრო როგორ გააუბედუროს ხალხი. აჰა, და მერე კლანმა აუკრძალა, არ წახვიდე ამერიკაში. არ წახვიდე. შეხედეთ, ვინ მიჰყავდა? ელიეშვილი და ბადრიკო ჭლამაზაშვილი, კაც. ბადრიკო ჭლამაზაშვილი, ჭლამაზაშვილი რატო მიჰყავდა? მიშა სააკაშვილის საქმე აწერია. და ამათი შეთაფლობა უნდათ, შეთაფლობა. მაგრამ კლანმა დაბლოკა, არ გოუშვა. არ გოუშვა. ელიეშვილი ერთ საქმეში ხილავს მიშა სააკაშვილისას. ჭლამაზაშვილი მეორეს. ახლა ხილავს მიმდინარე საქმეებს. და კლანმა დაბლოკა, არ გოუშვა. და ამერიკას ცალკე ინტერესი აქვს, რომ ესენი მოთაფლოს. და ამას დაბლოკეს, არ გოუშვის. რა დღეს ხედავთ ქვეყანა? ამნა ესაში ნე დღეში ვარ.
Carbotoni nuna zarkua, pata nuzadze, Roman Horova, Cisana Sirbiladze, Marine Cesuade, Ariel Dabatadze, Sauketezu Gambravebeli, Shorena Gianhoteli, Ararate Soiani, Saliha Shainidze, Holo Dimitovzi, Saliha, Mosamar, Tretru, Cemizvis, Megubari, Aspadane și Levarko, Gheorghi Gratiașvili, Tamar Bejanișvili, Eseț America și Mikaptate. Bejanișvili, Eseț Sauketezu Gambravebeli, Gheorghi Maisuradze, Natia Barbakadze, da, amasunda, da, amatot, da, amavit, da, amastina, ceamă natoalși. Rustau și iari câteva luașuili, sau câte s-o cam brave beli. Sau câte s-o. Bagarita teleau și iari, mamu ca ciclauri, omeliți, sau câte s-o procurorii cu tavi stroze, naționale bistros. Este ghi, țarp și ucrela dhupau de hals. Ai iseti, țarp și ucrela, ce utoche blatușe de hals, țiheși. Rom, vețar mă identită, naționale, da, azi doresc, mă s-a martleovit, teleau și zis, el și ucrela, da, amat, ca am agresta, s-a mutat mult tanișnes. Ai, ase ti s-a samartul caos, cartul o oțineva. Ase ti s-a samartul gadgoi bara. Da, maladeț covahidze, achedan, asnicra, ocea, ocea, quenga, achete, uprezenento ragața. Ahiaret rom, quenga, aparet heliamat. Pizza piramiaret, parlamentul distribuit, dar ori ar ceva nicondat. Ad gaget mindat sistema, da, ahali halki mogekwanat, an dagete o vinat da. Thani si sa vieret ro. Americi sa el chuka zalep da thamas. Ara sam taro po organizacije bi gazalep den. Sa el tasho si eksperte bi gazalep den. Europis sarno matkele bi gazalep den da. Pare mi si sa vieret ro. Chuen ar martat. Kue kan asta. Isi ni martaven. Es ik ne bas chori. Ai es ari realuri she pasema. Es ari si martale. Da me kide vertkhel. Kide vertkhel mi martav. Ori adresat în caos, ecla visat spiu barta. Cartul caos spiu edixi. Sa cartulos, heli suplebist, caro, ari harki. Cartul caos mi marta. Rob, ce mă vego brebo? Me e tavi imitom gadaute. Da aset si marta sa jarot imitom la parabo. Rob, tkveni svilebis momavali sa tkeshi. Ai am virtheb ma vinț mecea mutuale. Tkveni mame bi, tkveni svilebi, tkveni ojahiseulebi, natesaulebi, უდანაშაულო ხალხი ჩაყარა ციხეში წინა 9 წლის განმავლობაში თვალ და უხამხამებლად ხრიდნენ თქვენი ოჯახის წევრებს ციხეში და ესენი ის ხალხი არიან ვისაც ქართულმა ოცნებამ ხელი დააფარა თქვენ თუ მართლა გინდათ თქვენი ოჯახებისთვის სიკეთე და თქვენი შვილების მომავლისთვის სიკეთე გაფრთხილებთ ესენი თუ სასამართლოში დარჩებიან თქვენი მომავალი საფრთხეში იმიტომ რომ ისევე ჩაყრიან ციხეში იმიტომ რომ მათთვის არ არსებობს რაიმე წმინდა. მათთვის თავი არის თავიანთი კეთილდღეობა, კარიერა, მაღალი ხელფასი, დიდი ფული. დიდი ფული. და კიდევ ერთხელ ვამბობ, ნაციონალური მოძრაობის დროს ესენი შნირები იყვნენ. შნირები, ადეიშვილის შნირები, ჩემი ძმის შნირები. ქართულმა ოცნებამ გააბლატავა ისინი და ქართულმა ოცნებამ გააბიდრა. Da, ahit, si hineba, tu ești pilos, tu ești bagas amarte de gese. Magra, cartul halps mi umarte, rupt quen, unda șezlot, da, eshalhi, canonieri, zit unda bovicilot, heli suple vidan, halps ce va se ne, arsebos. Sa canon de blo heli supleba, romelic hel sa parem smo samartlebs, ama sule beli heli supleba, romelic hel sa parem smo samartlebs, da sa samartul heli supleba, romelic gasurilia, sa arsuși uamrau si vizureși. Tu am halks ar moișorit. Tu când ești așuli, a, rab, se, bobs. Me, tau, imit-o gada, de rog, itchar, simat. Da, meore adresat, imisat, mimat, da, orca, certat. Baton Bidzina Ioanișu, suințe se ni-a hla, ga, blata, oada, el și-o heblat acția, da, baton Irak ne garibașu. Ese ni ishal hiarian, vinț tau ian gams dels. Da, tau ian gzaze dapke nebels. Sa acașul sta, adeșu, suvalates. Პირველი თქვენ იქნებით, ვინც ესენი გეგალატებით. Და თუ ასეთი მოგალატეები გინდათ, გავდეთ, ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. აბა კიდევ ერთხელ გილოცავთ მეგობრებო, დღეს კვირაცხოვლობა არის, შეგეძიოთ კვირაცხოვლობის მადლი და ამას რომ მოისმენთ, დაფიქრდით წინ რა საშინელება გელოდებათ თუ ესენი 2045 წლამდე დაარჩნენ. Კარგად ჩანდებოდეთ.